დმანისის რაიონის სოფელ ინდაჩაის მიწებს მაჟორიტარი დეპუტატის ტახაბერ ოქრიაშვილის მამა დაეპატრონა. ინფორმაცია ამის შესახებ ჟურნალისტებს ზოია ძიძიგურმა მიაწოდა. კოალიცია ქართული ოცნების ერთ-ერთი ლიდერი დმანისში წინასაარჩევნო პროგრამის ფარგლებში იმყოფებოდა. მისი თქმით, დეპუტატის მამა სოფლის მცხოვრებლებს უფლებას არ აძლევს თანასოფლელებს ამ მიწაზე საქონელი აძოვონ. ძიძიგური აცხადებს, რომ კოალიცია ამ საკითხს საფუძვლიანად შეისწავლის და სოფლის მოსახლეობას გვერდით დაუდგება. ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლები ისაკუთრებენ მთელ ქვეყანას. ხელთ მაქვს მე ამონაწერები საჯარო რეესტრიდან, სადაც კახაბერ ოქრიაშვილის ოჯახის წევრებზე არის საკუთრებაში გაფორმებული მიწის ნაკვეთები. ეს ხალხი მთელ საქართველოს ნელ-ნელა ეპატრონება ესე და სოფლები, რომლებიც ფაქტიურად დატოვეს საძოვრების გარეშე, რომლებიც დატოვეს სახნავსათესის გარეშე, ეს სოფლები პრაქტიკულად გადადის ამ საკუთრებაში. ერთ-ერთი ამათ საარსებო არის მხოლოდ საქონელი, რომელსაც საშუალებას არ აძლევენ, რომ ეს საქონელი აძოვონ. თვითონ დასაკუთრებ დაპატრონებულები არიან ეს პიროვნებები, ეს ჩინოვნიკის მშობელი და ასე ვთქვათ, მისი ნათესაობა და მე ამ თავიანთ ნაკვეთებს და თავიანთ მიწებს უკან ყიდის რაღაცა გარკვეულ თანხად.